მოგესალმებით, ლევანი მასწავლებელი. ამ ვიდეოში ვიწყებთ scratch-ზე მუშაობას. Scratch არის ვიზუალური პროგრამირების პლატფორმა და განვიხილავთ, თუ როგორ დავრეგისტრირდეთ scratch-ზე. Გავხსნით ბრაუზერს და აქ ჩავწერთ scratch.mit.edu. Enter. შევდივართ scratch-ის პლატფორმაზე და რეგისტრაციისთვის join scratch-ს მივცემთ. Ak chavtsert chven sakhels, ak gveubneba rom raime sva sakheli gamoiqenet to ratgan aseti ukve arsebulia da gamoqenebulia Levani. Mas simagalitat ak parolshi chavtsert parols, ak shemdeg gavimeorebt igive parols, next davats kapunebt, tu ginda rom shevinakhot ratkomda saves mitsent. Shemdeg ak avirchebt kveqanas. Georgia, next. აქ აირჩევთ თქვენს დაბადების წელს და თვეს. შემდეგ აირჩევთ თქვენს სქესს. და აქ მიუთითებთ თქვენს mails. შემდეგ დააკავებთ creative account. Get started. Да. Უკვე შესული ხართ და შექმნილი გაქვთ თქვენი scratch-ის ანგარიში. აი აქ აწერია ლევანი მასწი. თუ გვინდა რომ დავიწყოთ რაიმე თამაშის შექმნა, დავაწყაპოთ create-ს.